სურს წარმოგიდგინო ჩვენი გადაცემის რიგით პირველი სტუმარი. მე ასე წარვადგენდი ამ ადამიანს, ერთ-ერთი ყველაზე გემოვნებიანი მუსიკოსი გვესტუმრა დღეს, სტეფანე, იგივე სტოპა. მოგესალმებით. მოგესალმებით. მადლობა წარდგენისთვის. გემოვნებაზე არ დაობენო ხო გაგიქია? ნუ არ დაობენ, ხანდახან დაობენ პრინციპში და ეს ჩემი აზრია და არა მარტო ჩემი, დარწმუნებული ვარ ძალიან ბევრი ადამიანი, ვინც ახლოსმენს არ დაიდარდო და უსმენს ჩვენს გადაცემას, დამეთანხმება. ის რომ ხარ ერთ-ერთი გამორჩეული მუსიკოსი, მოდი ასე ვთქვათ. ასე რომ მადლობა მობრძანებისთვის და მადლობა იმ ახალი სიმღერისთვის, რომელიც ექსკლუზივი სახით დაპრემიერდება ჩვენ სტალღაზე. პირველ რიგში როგორ ხარ? მადლობა, კარგად, ყველაფერი კარგად. დიდი მადლობა მოწვევისთვის და მივესალმები ყველას. მივესალმოთ ყველას. ესე იგი, შეგიძლიათ მოგწეროთ, ასევე გვიყუროთ, გარდა იმისა, რომ შეგიძლიათ გვისმინოთ, შეგიძლიათ ასევე გვიყუროთ ჩვენს Facebook გვერდზე, რადიო არ დაიდარდო და უკვე შეგიძლიათ ასევე შემოგვიერთდეთ Instagram-ზე. ხო, ძალიან გახარებულები ხართ Instagram-ზე, იპოვეთ აუცილებლად რადიო. ეს იქოქება, კი, რადიო არ დაიდარდო, იქოქება ჩვენი Instagram-ი, ასე რომ Instagram-ზე შეგიძლიათ შემოგვიერთდეთ. რაც შეეხება ახლა იმ სიმღერას, რომელსაც დღეს მოვისმენთ, ეს სიმღერა დამზადა მხატვრული ფილმისთვის, ხომ ასეა? და ეს გახლავთ ყველასთვის ნაცნობი სიმღერის ახლებური ვერსია, რომელიც სტეფანემ წარმოადგინა, ანუ საუბარი მაქვს სიმღერაზე ძველი ტანგო, ხო? რომელიც ბორის ღიას ეკუთვნის. და რომელსაც მანანა თოდაძე ასრულებდა, გვახსოვს ეს. და მოდი აი მოგვიყევი ისტორია. რატომ ეს სიმღერა ისტორია მარტივი, მინდოდა თხმაური ქონოდა ამ სიმღერას და პრინციპში ეს გამოგვივიდა, იმიტომ რომ გვინდოდა, მე ყოველთვის ვარ მომხრე, რომ თუ გახსოვთ აი თავის დროზე სახის სიმღერა ზუსტად იგივე ნაირად, ანუ ამოვატრიალე, იმიტომ რომ სხვა სტილში იყო, მამუკა ჩარკვიანის, ხო, გოგი ცაბაძის მუსიკში თვითონ, და ესე მიყვარც, რომ არ გავს არასდროს ორიგინალს და ახლოს არ არის არასდროს ორიგინალთან და რაც შეეხება რატო ეს სიმღერა არ ვიცი, ბავშვობაში მეც მახსოვდა და ვიფიქრე რატომაც არა. ძალიან რთული იყო, ძალიან რთული იყო მუშაობა, იმიტომ რომ სპეციფიური სიმღერა არის, მაგრამ ნუ იმ დიდ მუსიკოსებთან ერთად ვისთან ერთად გავაკეთეთ ეს არანჟირება. მოდი აი იმ დიდ მუსიკოსებზეც ვისაუბროთ. ნუ მუსიკოსებსაც ეხება, ესე იგი, თავი ის ვინ ჩემ ბენდის წევრები არიან, ანუ საქართველოში ერთადერთი ასეთი ტიპის მუსიკოსები, განუმეორებელი მუსიკოსები, ეს არის ლაშა, მოდი შეხვდი ესე იგი, თავიდან ვიყო, ჯერ ბენდს მოგიყვებით, ესე იგი, ლევან დეისაძე ბასი, ზაზა ცერცვაძე დრამი და პატა ანდრიაძე არის როიალთან, ანუ პირდაპირ გაგებით როიალი მოვიტანეთ სტუდიაში, ჩაწერილია ლენო რეკორდში, ხმის რეჟისორი გახლავთ გვაჯი, ნიკოლოზ რაჭველთან ერთად გავაკეთეთ ეს არანჟირება და საქართველოს სიმფონიური ორკესტრის წევრები უკრავენ ამ ჩანაწერში, სადღაც 120 არხი გამოვიდა მარტო, ნუ ეს იცი ალბათ არხები, რასაც ნიშნავს, ძალიან რთული სესია იყო თვითონ დასამიქსად და აი ამ მუსიკოსებმა ძალიან ბევრმა ადამიანმა მიიღო ამის ჩაწერაში მონაწილეობა. სმენელმა საქსაფონზე აი ყველას უკვე ვინ არის ნიუ-იორკში ჩვენი მეგობარი, ამერიკაში ხა ერთად გვაქვს ჩვენ კონცერტები, ხონძი არის საქსაფონზე. გასაგებია. სმენელმა როგორ მიიღო სტეფანე აი სახლებური ვერსია და იგივე მანანა თოდაძე? მანანა თოდაძე რომელიც მე ძალიან მიყვარს, ძალიან კარგად მიიღო, ადეკვატურად, ძალიან მოეწონა, ინტერვიუებიც ჰქონდა ამასთან დაკავშირებით და აღნიშნა, რომ მოეწონა. თვითონ სიმღერის ავტორსაც პირველ რიგში მათთან ხმებდი და მოწონთ ძალიან ასევე ვიდეო რგოლი კლიპი. და არ ვიცი, ძალიან ისეთი, ისედაც ძალიან კარგი ურთიერთობა. ანუ დადებითი გამოხმაურება. ძალიან დადებითი გამოხმაურება მოყვა. ხო, რაც შეეხება ფანებს, რა სიმღერა გააფუჭაო, რამდენიმე დაწერა, ვინც ეთყობა ძალიან, იცით რა არის სიმღერები, მინდა ყველას უთხრა, რომ ზოგადად სიმღერა არ არის, ხო, ეს რაღაც ხატი ან რაღაც რელიგიური მომენტი, მიუხედავად იმისა, რომ რაღაც ზოგს აქვს რელიგიური დონეზე, მაგრამ ლედ ზეპელინის სიმღერები ამ ვიღაცებს ამ დონემდე აქვთ აყვანილი მუსიკა, მე ვფიქრობ, მაინც მუსიკის ხელისხლება შეიძლება, თუ არ მოგწონთ, შეგიძლიათ არ მოისმინოთ, მაგრამ რაღაცა ლანძღვა, ხო, თუმცა ეხლა ჩვენ ვინც ვართ დიდი ხანი ბაზარზე ეს არტისტები, ეხლა ლანძღვასაც მირჩეულები ვართ და იმას, მაგრამ აზრი ორად ყოველთვის გაიყოფა. ხო, რა თქმა უნდა, მაგრამ მაინც არის ესეთი რადიკალური რეაქციები, იმიტომ რომ სიმღერა, მუსიკა, მუსიკაა. ყველა კომპოზიტორს, გენიალურ კომპოზიტორებსაც აკეთებენ მათ სიმღერების მუსიკის კავერებსაც და ამიტომ
ამიტომ ყველა ადამიანს თავისუფალი ქვეყანა არის და აქვს უფლება გააკეთოს. კარგი, ვიდეო რგოლზეც ავტორთან შეთანხმებით. ვიდეო რგოლზეც ვისაუბროთ, ვინ იმუშავა კლიპზე, რომელიც უკვე დაპრემიერდა, აიტვირთა YouTube არხზე, ხომ ასე? კი, ნამდვილად Facebook-ით ძალიან ბევრი ნახვები აქვს, 700,000-ზე მეტი ნახვა აქვს და YouTube-ზე ახლა. Да, я мчире дроши фактически. Კი, 2-3 დღეში და YouTube-ზე ახლა ვქოქავთ და შეგიძლიათ YouTube-ზე აკრიფოთ სტეფანე ტანგო, ამოაგდებს ნებისმიერ ენაზე, კი. Полот радио Ардаидардос ისე უკვე Полот YouTube-ზე უპრობლემოდ სტეფანეს ნებისმიერ ენაზე წერც და ტანგოს ასევე და აგდებს ამ სიმღერას. რაც შეეხება ვიდეო რგოლს, იმუშავა უმაგრესმა Metro Production-მა, რომელიც არიან არ ვიცი 20-ი კომპანია ვიდეოს დარგში და რეჟისორი გახლავთ ბორჩხა, ანუ დათო ბორჩხაძე. და მხატვრული ფილმი როდის იქნება? მხატვრული ფილმი გამოცხადდება ძალიან მალე პრემიერა. წელს, რა თქმა უნდა, ნოემბერში, ნოემბრის დასაწყისში ძალიან მალე და დაგპატიჟებთ პრეზენტაციაზე. დიდი სიამოვნებით მოვალთ აუცილებლად.